დილამ შვიდა ვისა მეგობრებო. Მინდა ამ კითხვას ვაფასოხო, თუ ტყუპისული ვერ პოულობს თავის მეორე ტყუპსულს მესამე განზომილებაში, ანუ ხორციელ სამყაროში, ანუ მატერიალურ სამყაროში, მაშინ რა იმართება მას? Ანუ კითხვა იყო ასეთი, თუ ტყუპსულს გარდაცვლილი ყავს მისი ტყუპისული, ხო? Რას აკეთებს ის ამ დროს? Ნული მითანგრე. Ეს არის სიტყვები, რომელიც ქრისტე ეუბნებოდა იმ ქალბატონებს, რომლებიც ქრისტეში შეყვარებული იყვნენ და დასდებდნენ უკან და უნდოდათ მისგან რაღაცას გამოელოდნენ. Ქრისტემ ასეთ სიტყვებს ეუბნებოდა ნული მითანგრე. Ეს ნიშნავს დამტოვეთ ჩემთვის. Ახლა ნახეთ, თუ თქვენ ამბობთ, რომ ტყუპისული ხართ უკვე, ანუ ტყუპისულის სიმაღლეზე ხართ მიღწეული, ესე იგი თქვენ ხართ ასევე ქრისტეს ცნობიერებაში გაცნობიერებული. Შეიძლება თქვენ ქრისტეს საერთოდ არ იცნობთ, მაგრამ თქვენ თუ ტყუპისულის დონეზე ხართ მისული, თქვენ ქრისტეს თუ გაიცნობთ, მიხვდებით, რომ თქვენ ის ხართ. Ანუ თქვენი ცნობიერება არის უმაღლეს დონეზე ასული. Უმაღლესი დონე არის, როდესაც შენ ქრისტეს დარიგებებს გაეცნობი და მათ პირნათლად შეასრულებ. კი, შეასრულებ, უბრალოდ მასში იქნები. Ასე რომ, ცოდვა კი აღარ დაგჭირდება, რომ ჩაიდინო, არამედ ცოდვა საერთოდ ვეღარ გეკარება, ხდებით? Და თუ თქვენ ასეთი სული ხართ უკვე, მაშინ, ანუ ცოდვა იცით, რომ აცდენა სიტყვა თვითონ გეუბნება, რომ გზიდან აცდენილი აღარ ხარ, ანუ ცოდვა არის გზიდან აცდენა, ხო? Შენ თუ გზიდან აცდენილი არ ხარ, შენ სწორ გზაზე დგახარ. შენ თუ სწორ, მოგესალმებით, თქვენ თუ სწორ გზაზე დგახართ, ანუ თქვენ თუ ცოდვებს უკვე იმდენად გაცნობიერებული ხართ მაღალ ზეციურ იერარქიებში, ანუ მაღალ ზეციურ სულიერებაში, რომ ცოდვა თქვენ ვეღარ გიკარებათ, ესე იგი თქვენ უერთდებით ქრისტეს. და გამოდის რა, რომ თქვენ ანათებთ, როდესაც გამოჩნდებით საზოგადოებაში. აქედან გამომდინარე, თქვენ რადგან ანათებთ, თქვენ იცით, რომ სინათლეს ბევრი პეპელა ეტანება, ხომ? წერი და ასე შემდეგ. თქვენთან მოდიან ის ადამიანები და გეტორღიალებიან, რომელთაც ჭირდებათ ეს შუქი, რომელიც ხედავენ შენში ამ სინათლეს და შენ შეიძლება შეგაწუხონ. და აქედან გამომდინარე, ქრისტე სწორედ ამ სიტყვებს მიმართავდა: ნული მითანგრე, დამტოვეთ ჩემთვის. ქრისტე ჩვენ გვასწავლიდა, თუ როგორ უნდა ყოფილიყავით ჩვენი თავის მფლობელები, ჩვენი თავის პატრონები და ჩვენი თავი ის იმდენად სიმაღლეზე დაგვეჭირა, რომ ჩვენ სხვისთვის ყოფილიყავით სინათლე. Და კერ გვასწავლი და გვასწავლის ეხლაც. აქედან გამომდინარე, ტყუპისულები როდესაც გამოიცდებიან, ისინი როდესაც ამ სიმაღლეს მიაღწევენ, მათ მესამე განზომილებაში, ანუ მატერიალურ სამყაროში, თავისი ტყუპის სულის ძებნა აღარ სჭირდებათ. რადგან მათ უკვე იციან, თუ ამ სამყაროში, მატერიალურ სამყაროში ვერ შეხვდა თავის ტყუპსულს, ის თავის ტყუპსულთან ყოველთვის ერთიანობაშია, ანუ ის არის ერთი მთლიანი. აქედან გამომდინარე, ადამიანები, რომლებიც თავის მეუღლესთან იყვნენ არაჩვეულებრივად და ისინი გამოეცალათ ხელიდან, მაშინ მათ დეპრესიაში ჩავარდნის მაგივრად ეწყებათ ასეთი რამ: ისინი არიან ერთი მთლიანი მასთან. მაგალითად, ბებიაჩემი იყო ესეთი, მას და მის მეუღლეს ძალიან უყვარდათ ერთმანეთი და ადრე დაქვრივდა ბებიაჩემი და მახსოვს ყოველ ის მისი ერთგული დარჩა და ყოველ წლიურ, ესე იგი, გარდაცვლილების
დღეობაზე ყოველთვის თავის თუ მასზე ფიქრობდა, ესე იგი მასთან იყო ერთი. ანუ ეს იმას კი არნიშნავს, რომ ის გლოვობდა. არა, ის იყო და იცოდა და გვეუბნებოდა ჩვენ, რომ აი ბაბუას ეს და ბაბუა ეს უყვარდა. ანუ თავისი მან იცოდა, რომ ის ერთ დროს ისე მასთან მოხვდებოდა თუნდ ხორციელ სამყაროში, თუნდ ფიზიკურში, თუნდ ასტრალურში. ის უკვე მენტალურად მასთან ერთი იყო. ამიტომ მას აღარ სჭირდებოდა სხვისი მოძებნა, ან სხვა ადამიანების ისევ კვლავ თავისთან მიღება. ეს იმას არნიშნავს, რომ იგეუბნებით თქვენ, როდესაც დაქვრივდებით, არ გაქვთ სხვა ქმრის ყოლის უფლება. არა, მაგას არნიშნავს. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ კი შენ სტუპ სულს შეხვდები, შენ სხვა აღარ დაგჭირდება. ანუ შენ სხვაზე ვეღარც იფიქრებ, ვეღარც მოუშვებ შენთან და ვეღარც მის გარეშე ცხოვრება შეგეძლება. ამის გამო ადამიანი, როდესაც ტკუპი სულის სიმაღლეს აღწევს, არ არის რა მასზე დამოკიდებული, ანუ მეორეზე დამოკიდებული, არამედ თავის თავში არის უკვე მთლიანი, ისე რომ მექანიზმია ჩართული. ესეთი მექანიზმი, რომ ის მის გარეშეც მას მის გარეშეც არსებობა შეუძლია, იმიტომ რომ ის უკვე თავის თავში მთლიანია. მაგრამ თუ კი მისი ტკუპისული მის გვერდით არის, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ის არის ერთი მთლიანი და კიდევ მეტი. თუ კი მისი ტკუპისული მესამე განზომილებაში, ანუ მატერიალურ სამყაროში მასთან არ არის, მან მაინც იცის, რომ ის მაინც ერთად არის მასთან. ანუ განუყრელი არის მათი ასტრალური და მენტალური მდგომარეობა. ფიზიკური ეს არ არის ზეციური სამყაროსთვის მნიშვნელოვანი და მეტად მნიშვნელოვანი. ამიტომ გვასწავლის ქრისტე ფიზიკურობის დათმობას. ვერავინ ვერ შევა სასუფეველში, თუ კი შენ არ გამოხვედი შენი ფიზიკური ვნებისაგან. ხვდებით? ამიტომ თუ კი თქვენ ამ განსაცდელში ხარ, რომ რა ვქნა, რომ ჩემი მეორე ნახევარი ტკუპის სული გარდამეცვალა, ან წავიდა, ან სადღაც დამეკარგა, მაშინ შენ გეცოდინება ისიც, რომ არსად არ წასულა და არსად არ დაკარგულა და არსად არ არის, ის არის შენში და შენთან. მაგრამ არსებობს დამაბნეველი მექანიზმები, დამაბნეველი ხაფანგები, რომელზეც მუშაობს ბოროტის სული და გეუბნება, რომ არა, არა, ეგრე არ არის და რაღაც სამხრივ ეჭვს გაპარებს შენს თავში. მაგრამ შენ ზუსტად იცი, თუ კი შენს გულში ჩახვალ, რომ შენ ხარ მასთან ერთი მთლიანი. დუალურ სულთან განსხვავებით, ხო? დუალურ სულთან ეს ჯერ კიდევ ის პროცესია, როცა შენ არ იცი ზუსტად ხარ თუ არა მასთან ერთი. თუმცა გრძნობ ამას რაღაც დონეზე, მაგრამ მაინც ვერ უკაცრავად ამ ჭისამყელში. მაინც ვერ რწმუნდები იმაში ბოლომდე, დუალურ სულთან ზუსტად იცი შინაგანის დონეზე, რომ ეს ესია, მაგრამ მაინც რაღაცა გიშლის ხელს, რომ დაიჯერო ეს და ასე შემდეგ. და ტკუპისულების შემთხვევაში ეს უკვე 100% იცი, რომ ეს ასია. და როდესაც ეს ასია, ვერავინ ვეღარ დაგაჯერებს შენ იმაში, რომ ეს ასე არ არის. და ამიტომ ხარ შენ გაძლიერებული ქრისტეში. ტკუპისულები ძირითადად ქრისტეს უერთდებიან იმით, რომ ისინი ძლევენ რა იმ ცდუნებებს, იმ ხაფანგებს, იმ ტყუილებს, რომელიც გარე სამყაროდან შედის ადამიანში და აბინძურებს მათ გონებას. ასევე მათ სულს, ასევე მათ ყველაფერს, ყველა ჭრილში გაგებით, ფიზიკურსა თუ მატერიალურ თუ არამატერიალურ სამყაროს. ტყუპსულებს მე ვერაფერს ვერ ვეტყვი ბევრს, აი იმიტომაც ყელი არ მიშვებს, გამეჭედა ბაყაყი ყელში, ესე თქვენ გერმანელები. ტყუპსულებს
ძირითადად ევალებათ ის, რომ დაიჯერონ, რომ ისინი უკვე არიან ქრისტეში ერთნი. ქრისტესთან ერთობაში ტყუპისულები უკვე უერთდებიან ზეციურ სამყაროს. Და როდესაც შენ ხედავ, რომ შენ გააქვს ეს სინათლე და ხარ სინათლის მჭერი, შენ უკვე იწყებ იმ გზას, გადიხარ იმ გზას, რასაც გადიოდა ქრისტე. რას გადიოდა ქრისტე? Უკვე კურნავდა სხვებს. თქვენ არ იფიქროთ, რომ ქრისტე ყველას კურნავდა და ყველას განკურნება შეეძლო? გაიხსენეთ ის იერუსალიმში რომ ივა ქრისტე და რას ამბობს? იერუსალიმო, იერუსალიმო, ვერსად ვერ ვნახე თქვენნაირი ურწმუნო ხალხიო. Რამე თუ სადაც არ მივედი, ყველა განიკურნა და თქვენთან ერთიც ვერ განკურნეო, ისეთი ურწმუნო ხართო, ხდებით? აი ნახეთ ქრისტე როგორ განკურნავს. Gana Kriste განკურნავს. Kriste ადამიანებს იმის მიხედვით განკურნავს, რამდენი რწმენაც ადამიანებშია და იერუსალიმში. Რწმენა ნული იყო, მეგობრებო. Kriste რას ეუბნება თავის მოწაფეს იაკობს, იცი? Აქედან წადიო იერუსალიმიდან, რადგან აქ არის ყველა უბედურებისა და ჭირის მოდგმაო და მალე მიხვდებიან, ვინ არიან ესენიო. Ანუ თვითონ აქ იერუსალიმში მცხოვრები ადამიანები იყვნენ, ესე იგი, ქაჯებზე უარესები. თვითონ ქრისტემაც კი ვერ შეძლო მათი განკურნება, ხდებით? ამიტომ თქვენ უგეგონებათ, რომ თქვენ თუ არ შეგიძლიათ ყველაფრის განკურნება და ყველას განკურნება, თქვენ ქრისტესნაირი ვერ ხართ. Თქვენ ხართ ქრისტესნაირი, იმიტომ რომ ქრისტემაც დაგვიბარა ის, რომ იერუსალიმში ერთი ადამიანიც ვერ განკურნე. იმიტომ რომ მათი ურწმუნოების გამო მე არ მიმიღეს, ადამიანი ყველაზე დაჩაგრული და ყველაზე ცოდუ არის საკუთარ სახლშიო, ხდები? იმიტომ რომ საკუთარ სახლში შენ არავინ გაღიარებს, როგორც მასწავლებელს, როგორც მესიას, როგორც მკურნალს, არავინ გაღიარებს. ამიტომ ქრისტემ სხვაგან ყველგან შეძლო ხალხის განკურნება, მხოლოდ იერუსალიმში ვერ შეძლო ვერც ერთის განკურნება. ამიტომ ამბობენ, რომ ქრისტე ყოვლად შემძლია. ქრისტე მხოლოდ იმის შემძლია, რამდენადაც შენ დაუშვებ მას, რამდენადაც ადამიანი დაუშვებს ქრისტეს მასთან მისვლას და მუშაობას. მხოლოდ იმდენი შემძლია ქრისტეს ყოვლად შემძლეობა. ეს არის უტოპია, იმიტომ რომ ქრისტე გეუბნება, მე ყოვლად შემძლე არ ვარ, შენი თავი შენ თავად განკურნეო, ქალს ეუბნება, რომელიც სისხლდენით იყო დაავადებული. ხო? იმ ქალმა მასთან შეხებით თავისთავად თვითონ განკურნა. ხვდებით რას გეუბნება ქრისტე? ქრისტე გეუბნება ამით, რომ შენ თავზე ნუ აიღებ ყველაფერს. შენ შეხედი ადამიანებს, თუ ისინი რწმენაში არიან, შენ შეძლებ განკურნებას, და თუ არ არიან რწმენაში, ნურც იმაზე ინერვიულებ ის, რომ ვერ განკურნო. ხდებით? ასე რომ შენ თუ ქრისტეში გაერთიანებული ხარ, ტყუპისული ხარ, ხო? ტყუპისულის სიმაღლეს ეხარ ასული. შენ ისიც უნდა იცოდე, რომ სიძნელეებსაც შეეყრები. Მაგრამ ეს სიძნელეები შენთვის იქნება გააზრებული. შენთვის ეს ის კი არ იქნება, რომ რაღაცა გაურკვეველი. ეს იქნება ზუსტად ის გაცნობიერებული, რომ იტყვი: აა, გასაგებია, ქრისტეს ცხოვრებაში ეს იყო. ქრისტეს ცხოვრებაში უძლურებაც იყო. აბარაში დასჭირდა ქრისტეს 40 დღე გამოცდა. 40 დღე თავისი განწმენდა, რისგან დასჭირდა? თუ იგი არ იყო სისუსტეში, ხო? ქრისტე როგორ უბნებია, რომ ღმერთი იყო? როგორ გახდა ღმერთი ქრისტე? განიღმრთო, ხო? თავისი თავი განწმინდა, თავის თავზე მუშაობით. ეს ტყუილია, როცა გეუბნებიან, რომ უკვე ღმერთი დაიბადა. ჩვენ მაშინ ყველა, ანუ კი არა, ტყუილი არ არის, პრინციპში ქრისტე ეუბნება რაბინებს: თქვენ არ იცითო, რომ თქვენი მამა ღმერთი არისო? მაგრამ რაბინებს არ სჯერათ, რომ თავ თვითონაც შეუძლიათ იყვნენ ღმერთები.
ჩვენ ყველა ადამიანი, რომელიც დაბადებული ვართ, უკვე ღვთისშვილები ვართ, ანუ ჩვენ უკვე ღმერთებად ვართ დაბადებული, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ უკვე ღმერთი ხარ. შენში არის ღვთიური წერტი, ნაპერწკალი, მაგრამ შენ თუ გააღვივებ მას, როგორც ქრისტემ გააღვივა, მაშინ შეძლებ განუღრთობას და ღმერთად გადაქცევას, მაგრამ შენ თუ ამ ნაპერწკალს დატოვებ იქ, სადღაც გაუღვივებელს, ხო? Შენ დარჩები რაბინი, რომელიცაც არ შეერა და დღემდე ელოდება მესიის მოსვლას, რომელიც ოქრო ვერცხლებს მოუტანს და ამ მესამე განზომილების სამყაროში მათ კარგად აცხოვრებს. და თქვენ გონიათ ჩვენი მღვდლები სხვანაირად ფიქრობენ? ასე რომ, ჩემო მეგობრებო, ჩვენ მღვდლებს თავი რომ დავანებოთ, ადამიანის დაცემული ბუნება არის ეს აზროვნება, რომ ჩვენ მესამე განზომილებაში გვინდა დარჩენა. Მაგრამ სამყარო გეუბნება. მოგიგზავნა თავისი შვილი, ძე, ქრისტე და გითხრა, რომ მესამე განზომილების იქით კიდევ ბევრი განზომილება, სადაც ახვალ თუ შეძლება მესამე განზომილების დატოვებას, ანუ შენი ჭუპრიდან გამოსვლას, შენი კანიდან გამოსვლას. გამოგესხმება ფრთები, მხოლოდ თუ კი შენ დატოვებ შენს ძველ ტყავს. Tu ki shen ver moakherkheb sheni zveli tqavis datovebas, mashin ver sheuertdebi Khristes. Da zveli tqavis datoveba ra aris. Sxeuldan gamosla? Ara. Shen unda daushva is. Shens tavshi rom sxeulidan rotsa gakhval, shen arsebob. Da es sxeuli mkholod natkhovari kaba aris, romelshits ზოგჯერ ჩაჯდები, როცა მოგინდება და ზოგჯერ არა. და თუ კი შენ ამ სხეულში ჩაჯდები, შენ ისიც გეცოდინება, რომ ამ სხეულიდან რომ გახვალ, ნებისმიერ დროს, როცა მოგინდება, ისევ ჩაჯდები სხეულში. და შენ თუ მოგინდება, უკვდავს ამყოფებს შენ თავს, იმიტომ რომ გვამს არ დაემორჩილები, როგორც მაგდალინელი ამბობს, ხო? მაგდალინელს რო უცხადებს ქრისტე. Მე ვფიქრობ, რომ მაგდალინელი იყო ქრისტეს ტკუპის სული. Მე ასე ვფიქრობ. მაგდალინელს უცხადებს ქრისტე ამას, რომ გვამს არ დაემორჩილო. ხო? ეს არის მომაკვდინებელი ცოდვა. თუ კი შენ დაემორჩილები შენს გვამს. ეხლა რაზე არის აქ ლაპარაკი? გვამის დამორჩილება არის ის, რომ შენ, როდესაც შენი სხეული გეუბნება, რომ მე აღარ შემიძლია, და შენ ემორჩილები, კარგი, მე მჯერა შენი რო აღარ შეგიძლია. და წვები და კვდები. და მერე კიდე მაგის მერე არსებობს ისევ ეტაპი, როცა შენ ემორჩილები სიკვდილს. და შენ სიკვდილს უთმობ შენს გვამს. ანუ შენი სული უკვე რა აღარ უნდა აი ამ გვამში შესვლა. იმიტომ რომ როდესაც სხეულიდან გადიხარ, შენ ხედავ რა, რა არარაობა, რაღაცა, აი მაგალითად მე თბილისში რო დავდივარ ხოლმე, ერთი ძაღლი აგდია მკვდარი რა. და ეს რაღაც სიცივები რო არის, ძაღლი ეტყობა, არც არავინ არ გადააგდ და ყოველ დღე მიწევს ამ ძაღლთან გავლა. და ეს ძაღლი ერთი და იგივე პოზაში აგდია ეს სხეული. და სულ მახსენდება ეგ, რომ აი ეს სხეული არაფერი არ არის გარდა რაღაცა მასისა, რომელიც აგდია უსულოდ, ხო? ვერაფერი ვეღარ ამოქმედებს იქ იმ ძაღლს. ის აგდია ერთ პოზაში. არც არავინ არ ხედავს, არც არავინ არ მიდის, არც არ ის აგდია ერთ პოზაში. აი შეცხეული. იმდენად არასასურველი დასანახია, როდესაც შენ გახვალ უკვე შენ სული განთავისუფლება ამ სხეულზე, იქ შესვლას არ ვიცი, ძალიან ძლიერი სურვილი უნდა ქონდეს ადამიანებისთვის სიკეთის, რომ შენ ან სიყვარულმა შეგიყვანოს ისევ იმ სხეულში, ხვდებით? იმიტომ რომ სიძულვილი იქ ვერ შეგიყვანს. ისევ სიყვარულმა, როგორც ქრისტემ ეს განახა, ხო, ადამიანების სიყვარულმა თავისი თავი აღადგენინა, ხვდებით? თორე ქრისტეს სხეული რა იმდენად აი წარმოიდგინე ახლა, რამდენი ჭრილობა ქონდა ქრისტეს, რო დაითვალეს სხეულზე. სუმთლიანად დაფლეთილი ქონდა სხეული. და იმ სხეულში ისევ შესვლა და იმის აღდგენა, აი ეს მხოლოდ უმაღლესი სიყვარულის ძალით მოხდებოდა. ამიტომ ქრისტე ეუბნება მაგდალინელს, რა არ ნუ დაემორჩილების სიკვდილს.
იმიტომ რომ შენ თუ სიკვდილს დაემორჩილე, შენ გვამსაც კარგა. ხვდები? ასე რომ მეგობრებო, ეს წარმოუდგენელი არაფერი არ არის. ყველაფერი წარმოდგენითია და ჩვენ ამ საიდუმლოებებს გავეცნობით მაშინ, როცა მიუახლოვდებით სწორედ მაგ მომენტს. სიკვდილის საიდუმლოების გაცნობა. აი, თამარ მეფე რომ გარდაიცვალა, ან გარდაცვალების წინ, რას ეუბნება იცი თავის ხალხს. ვუახლოვდები ამ მომენტსო, საიდუმლოების უმაღლეს მომენტს ვუახლოვდებიო. იმას კი არ ძახის, ვკვდებიო. ვუახლოვდები ამ სამყაროს საიდუმლოების უმაღლეს მომენტსო, რა და წარმოიდგინე, მე ვფიქრობ თამარ მეფე ძალიან ახლოს იყო ქრისტესთან. იმაზე კი არ ფიქრობდა, რომ მე ვკვდებიო. იმაზე ფიქრობდა, რომ ნახე, მე უკვე გშორდებითო თქვენ რა, ანუ მე ვუახლოვდები ამ მომენტსო და თქვენ კი გევალებათ ის, რომ ჩემზე ცუდი არ ილაპარაკოთ. ნუ იტყვით აუქს ჩემზეო, თუ რამე დავაშავეო, მაშინ თქვენ გააკეთეთ უკეთესათო, გესმით? და ნუ რჩემ შვილებს მოექცევით ცუდათო. ანუ ხვდები, ანუ უმაღლესი ცნობიერების ადამიანები ასე ფიქრობენ, რომ სიკვდილის კი არ ეშინიათ, აი იმ სიკვდილის საიდუმლოება აინტერესებთ რა არის. და მას უახლოვდებიან როგორც ცნობიერი ადამიანები. გაცნობიერებულად. და როდესაც შენ გაცნობიერებული გონით გახვალ ამ სამყაროდან, შენი გონი აღარ ივიწყებს იმას, იმიტომ რომ შიში ვეღარ ეკარება მას და შენ გონს მიაქვს ყველა ინფორმაცია, რაც კი მანამდე ქონია. და შემდეგ ამ ცხოვრებაში ისევ შემოსვლის დროს, ხო? აი ამ ისევ ფიზიკურ სხეულში ჩაჯდომის დროს შენ ამის გამოძახება შეგიძლია. ნებისმიერ ადამიანს. თუ დაიჯერებ და თუ ირწმუნებ, თებს გადადგავ. თუ დაიჯერებ და თუ ირწმუნებ, კედლებში გაივლი. და მე მიმოგზაურია კედლებში სხვათა შორის. თუ გაინტერესებთ, გეტყვით იმას როგორ. ახლა ზოგიერთ გონია, რომ კედლებში მოგზაურობა არის ის მესამე განზომილებაში კედლებში მოგზაურობა. ახლა მესამე განზომილებაში კედლებში მოგზაურობა რას ნიშნავს, იცი? აი ამ კედელს რომ გაანგრევ და გახვალ. ან არ დაგჭირდება განგრევა, უბრალოდ ისე გახვალ. ეგ არ არის მესამე განზომილების ცნობიერება, მეგობრებო. კედლებში სიარული მესამე განზომილებით არ აღიქმება. კედლებში სიარული აღიქმება უკვე მეხუთე, მეექვსე და მეშვიდე განზომილებებით. და ეს რას ნიშნავს, იცით? ცნობიერებით დადიხარ იქ. შენ აშენებ ცნობიერებაში იმ კედლებს, სადაც ოდესღაც რამე კედელი ყოფილა, მაგრამ შენ მესამე განზომილებაში აქ რო გადიხარ, შენ იცი რომ იქ კედელი აღარ არის, მაგრამ ერთ დროს ხომ იყო კედელი. ანუ კედლებში დადიხარ, დამოგზაურობ, რადგან შენ ცნობიერება მიწის აქ ერთ დროს ერთი კედელი იდგა. ეხლა კი მე გავიარე ამ კედელში. ხო ხვდებით? ანუ ჩვენ რაღაცა თითქოს ესეთ ილუზიაში გამყოფებენ, რომ ყველაფერი დაიშლება, იქ რაღაცა ჩამოიშლება, ის სახლები დაიშლება. ეგ არის სისულელე ჩემი აზრით რა. განზომილებებში სიარული არის მხოლოდ ცნობიერებაში, გააზრებული სიარული, სიარული და მოგზაურობა, რომ შენ იცი ზუსტად, რომ აქ იდგა კედელი, გახსოვს, იცი, ხედავდი, ხედავ. მაგრამ ეხლა რომ გადიხარ ამ ადგილზე, აღარ დგას ის კედელი, ჩამოიშალა, დრომ ჩამოშალა. და მეშვიდე განზომილებაში, რადგან დრო არ არსებობს და დროით მიხედვით არ განსჯიან, შენ უკვე გეთვლება, რომ იმ კედელში გახვედი. იმიტომ რომ ერთ დროს იქ ის იდგა. შენ ის ბარიერი გარღვეული გაქვს. შენ იმას ვეღარ დაგაჭერებენ, რომ აქ არაფერი არ არის. აქ კედელია. აქ კედელი დგას. შენ იცი, ხედავ და ზუსტად იცი, რომ კედელი დგას. 5000 წლის წინ მდგარი კედელი. რომელიც ახლა არ ჩანს. ანუ მიხვდით რაშია საქმე? მეხუთე, მეექვსე და მეშვიდე განზომილებებში სიარული სწორედ ამით ხდება და არა იმით, რომ ეხლა ჩვენ უჩინარები გავხდებით, ამ სხეულს ისე ფაქის გავხდით, რომ კედელში გავივლით. ეგრე თუ ვიფიქრეთ, ვირასდროს ვერ მივახსევთ მეხუთე, მეექვსე და მეშვიდე განზომილებას, რადგან ცნობიერებით და აზრით იწყება ყველაფერი. დაიმახსოვრეთ, თავიდან დაიწყო ყველაფერი სიხშირით,
შემდეგ გადაიზარდა ის სიტყვაში და სიტყვამ გამოავლინა უკვე ფიზიკური, ხო? Და ეხლა პირიქით ხდება. Ეხლა ჩვენ სიტყვით ვიჯერებთ აზრში და შემდეგ ფიზიკურიდან გავდივართ ისევ იქ სადაც ვიყავით ერთ დროს და რომელმა გონმაც ყველაფერი ააგო იმას, რასაც ხედავთ დღეს ჩვენს გარშემო. Აი იმ გონს უერთდებით, ისევ ხდებით მამაზე ციერს, რომელმაც ყველაფერი შექმნა. Da, vin gustau la școală peri, mă magalet Criste mă stau la școală pe. Mă goni morci sau pas, tu când tu găcut kit xebi. Mă magalet ganui să de aghd goma, mă ai sruli pasu kis keblo bit ge ublen bit ram, chem schaure bashi, mă chemi aghd goma, gavlili mă cu. Mă განვიცადე de es, შევიგრძენი და მივხვდი რაშიც იყო საქმე. Mașin, ის სწორედ იმ მომენტში მივხვდი ამ განზომილებების არს. Როდესაც მე იმ ადგილზე ვიდექი, საიდანაც გავედი ერთ დროს. Ხდებით? Აი ძალიან საინტერესო მომენტია. Თქვენ თუ იპოვით იმ ადგილს, საიდანაც გახვედით ერთ დროს ამ სხეულიდან, ხო? Mașin, ეს ყველაფერი აქტიურდება მხოლოდ იმ ადგილზე ყოფნით. Ანუ ნახე, როგორც დუალური სულების თვალებში შეხედვით აქტიურდება შენი მისია, ისევე შენი მოგზაურობის ძალით იმ ადგილების მოლოცვა, სადაც ერთ დროს შენ ყოფილხარ, ხო? Აქტიურდება შენი მისია, აქტიურდება შენი ყველა ინფორმაცია, აქტიურდება შენი შინაგანი სამყაროები. Ანუ ჩვენ უგრძნობლად ზომბირებულები კი არ უნდა დავდიოდეთ, ჩვენ უნდა შევიგრძნობდეთ იმას, რომ აი ეს კან, აი ეს ადგილი, სადაც ახლა მე ვარ, რას მეუბნება, რა ინფორმაციას მაწვდის. Ვინც ეძებს პოულობს. Მეგობრებო, წავედი ახლა მე. Ნული მითანგიღე არის სწორედ ის სიტყვები, რითაც ქრისტე იშორებდა იმ ხალხს, რომელიც მას ეტურღიალებოდა, იმის გამო, რომ ისინი შეყვარებულები იყვნენ ქრისტეში და ქრისტეს არ უნდოდა ეს მატერიალური სამყაროში ისევ კვლავ ჩაშვება და ისევ კვლავ დაბინძურება თავისი. Ამიტომ ამ ლამას ქალბატონებს ეუბნებოდა ყოველთვის ნული მითანგიღე. Ეს სიტყვები ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ალბათ თქვენ გამოგიზიათ ცხოვრებაში, როცა თქვენ ენერგიაში ხართ, რამდენი ადამიანი აგიკიდებათ ხოლმე და უნდა შენგან რაღაცა, თუნდაც სიყვარულს აგიხსნის, თუნდაც ის, რა ვიცი, ათასი რამე და რო არ გინდა რომ არც ისინი დააზიანო და არც განაწყენო, ხო? Ну, ჩემთვის დამტოვეთო რა, უბრალოდ და ქრისტე, ჩემთვის, მამყოფეთ ჩემთვის. Წავედი, მეგობრებო, მამყოფეთ ჩემთვის. Გაკოცეთ მიყვარხართ და იცოდეთ, რომ ჩვენ არაჩვეულებრივი ძალის პატრონები ვართ, რომ იცოდეთ რა, ჩვენი მხელა ძალები გვაქვს, ნიჭები ჩვენში, რომ ამის აღმოჩენა გვჭირდება რა. ხო, კიდევ ერთი რამე მინდა გითხრა თემო რა. Როდესაც ჩვენ ადამიანს გონია, რომ რაღაცა ზეგავლენის ქვეშ ვართ და ენერგიები გადის, ენერგიები კი არ გადის მაგ დროს. Უბრალოდ შენ იმ მომენტში იმდენად აღიქვავ შენ თავს, რომ გრძნობ რამ ხელა ენერგიების პატრონი ხარ და აი ამ ენერგიებს გონია, რომ შენ სხვასთან კერატან და კი არ გადის, შენ უბრალოდ გრძნობ იმ ენერგიებს, რაც გაქვს. Ხდები? Აი მაგალითად რელაქსის სიტუაციაში, ანუ როდესაც ადამიანი არის მოშვებულ მდგომარეობაში, ხო? თუნდაც აი ზოგიერთი ხო ითქვის, რომ მოვწიე და აი აქ სხვა რაღაცები დავინახე, ხო? როდესაც ადამიანი ეწევა, იცოდეთ რა, არა იმ ჰიბრიდებს, არამედ ჩვეულებრივ ბალახს, რომელიც სუფთა ბალახია და რომელიც გიხსნის შენ სხვადასხვა ყველა არხს, მაშინ გრძნობ შენ თავს უმაღლეს დონეზე. Და რასაც ამ დროს იგრძნობ, ხო? ეხა მე არ გეუბნებით, რომ მოწიოთ. ეს შეგიძლია მოწევის გარეშეც მიაღწიო ამას. Მე მაგალითად მოწევის გარეშე ვახწევ ამ მდგომარეობებს, მაგრამ საქმე რა შეეცით, მეგობრებო, როდესაც თქვენ აი მაგალითად გაქვთ ეს გამოცდილება, იმიტომ გიზიდავთ მე ეს მოწევა, რომ გაქვთ ეს გამოცდილება, რომ თქვენ რაღაცა ზეგავლენის ქვეშ მდგომ პერიოდში მიაღწიეთ, აი ამ საფეხურში თქვენი თავი იგრძენით, მე რა თქმა უნდა დამოკიდებულება გიჩნდებათ, რომ კიდევ მინდა და კიდევ მინდა ვიგრძნოთ ჩემი თავი, ხო? Აი ეს
ეს გვაშორებს ისევ დუალური სული. Შეხვედრა შემდეგ ტკუპი სულის ში გარდაქმნისგან. Შენ თუ მიაღწევ აი ამ რაღაცაზე გავლენების ქვეშ მდგომ მდგომობის გარეშე აი ამ ეტაპს, მაშინ შენ იცოდე რომ გაგიხსნია სწორედ იმ არხებს და იმ ინფორმაციებს, რომელი ინფორმაციებით შენ განიცადე რაღაცა წამლის ზემოქმედების ქვეშ თქვა. Რაღაცა ან წამლის ან მოწევის ზემოქმედების ქვეშ განიცადეთ. Და რასაც გრძნობთ, ეს გასული ენერგიები კი არ არის, არამედ ის არსებული ენერგიებია, რაც თქვენ თავში სულ არსებობს, უბრალოდ თქვენ მას ვერ გრძნობთ. Გამარჯობა, ჩემო ბიჭო. Წავედი მეგობრებო, ხა გაკოცეთ და ჩვენ განვიღმრთებით, უნდა მივახციოთ ამ დონეს, უნდა მივახციოთ, ხო, საყვარელი გოგონა აღარ გვიცდის. Წავედი.